თქვენ მოისმინეთ ყველამ პრემიერ-მინისტრის ინიციატივა და პარლამენტმა საპარლამენტო უმრავლესობამ მხარი დაუჭირეთ ამ ინიციატივას. რიგაში სესიის ფორმატში გვექნება შესაბამისი კანონპროექტების განხილვა. ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევა, რაზეც იყო საუბარი, არის ნარკოდანაშაულები და მათ შორის საზოგადოებაში ნარკოტიკის მოხმარების გავრცელება. ჩვენ ბოლო პერიოდში ვხედავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალიან აქტიურ ქმედებებს და ვხედავთ მათ შორის ამოღებული ნარკოტიკებიდან გამომდინარე იმისა, რომ გამომდინარე ვხედავთ იმას, რომ მნიშვნელოვანია ამ მხრივ ძალისხმევის გაძლიერება. შესაბამისად, პარლამენტი შექმნის ყველანაირ საკანონმდებლო პირობას, რომ ერთის მხრივ შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისად უწყებებს ჰქონდეთ ყველა ინსტრუმენტი ნარკოდანაშაულის აღმოსაფრთხილად, მეორეს მხრივ ამოისოს ყველა შესაძლო საკანონმდებლო ხრელი, რომელიც შესაძლოა აძლევდა ან ახალისებდა, ან ხელს უწყობდა, ან სათანადოდ არ აღკვეთდა შესაძლებლობას, რომ ეგრეთ წოდებული სააფთიაქო ნარკომანია, იმით რომ გამოყენებული ყოფილიყო, ვთქვათ, ფსიქოტროპული ნივთიერებების თუ სხვა მხრივ ლეგალური შეძენის არხები, ასე რომ ეს ყველა შესაბამისი ხარვეზი იქნას ამოვსებული. ამიტომ ყველა ამ მიმართულებით კომპლექსური საკანონმდებლო ცვლილებები იქნება მიღებული, რომელმაც თვისებრივად უნდა გააუმჯობესოს ამ მხრივ მდგომარეობა. მიგრანტების შესახებაც მინდა გკითხოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მათი იდენტიფიცირების მიზნით კერძო საკუთრებაში შესვლის უფლება ექნებათ. ზოგადად როგორია სახელმწიფო პოლიტიკა უკანონო მიგრაციის წინააღმდეგ, რა შევაფასოთ კიდევ ერთხელ? ზოგადად მიგრაცია ვხედავთ, რომ მსოფლიოში ყველასთვის სულ უფრო ცხადად ხდება გამოწვევა, მიგრაციას თავის დადებით შედეგებთან ერთად აქვს შესაძლებლობა ჰქონდეს ბევრი უარყოფითი შედეგი და ამას ჩვენ საზოგადოებაც ატყობს, თუნდაც როცა ვსაუბრობდით ჩვენ ნარკომანიის პრობლემატიკას და ნარკოდანაშაულებში, აქაც ხშირად ჩართული არიან უცხო ქვეყნის მოქალაქეები. შესაბამისად, ჩვენ ეს ერთი მხრივ, მეორე მხრივ მსოფლიოში არსებული კონფლიქტები, რომელიც ხელს უწყობს მიგრაციულ ტალღებს, ჩვენ გვაყენებს იმ მდგომარეობაში, რომ უნდა მივიღოთ შესაბამისი საკანონმდებლო ზომები, რათა ჩვენ სამართალდამცავ უწყებებს ჰქონდეთ ყველა მექანიზმი უკანონო მიგრაციის აღსაკვეთად და ასევე მიგრანტების მხრიდან კანონდარღვევის შემთხვევაში შესაბამისი რეაგირებისთვის. ასე რომ ამ მხრივაც ჩვენ უყურებთ იმ ტენდენციებს, რომელიც არსებობს სხვა ქვეყნებში, ვხედავთ ამერიკის შეერთებულ შტატებში მიდგომებს, ევროპაში მიდგომების გამკაცრებას, რა თქმა უნდა, ჩვენთვის მათ შორის განსაკუთრებით კი ქვეყნისთვის, რომელიც ისედაც რთულ რეგიონში არის და აქვს ტერიტორიები, რომელიც არის ოკუპაციის ქვეშ და აქედან გამომდინარე ნაკლებად ექვემდებარება ხელისუფლების კონტროლს, მნიშვნელოვანია, რომ ამ მხრივ ყველა შესაბამისი სისტემები და საკანონმდებლო ჩარჩო გვქონდეს ამისთვის. გუშინდელ აქციაზე ისმოდა რევოლუციური მოწოდებები და ამ აქციაში მონაწილეობდნენ NGO სექტორის წარმომადგენლები. რა იყო ამ შეკრებილი ადამიანების მიზანი, როდესაც ისე მჟღერდებოდა რევოლუციური მოწოდებები? კი, გუშინ წინ აქცია, არათუ მონაწილეობდნენ, ეს იყო დაორგანიზებული ევროკავშირის მიერ დაფინანსებული NGO-ის მხრიდან. ოფიციალურად იყო რამდენიმე NGO-ს ორგანიზებული, მათ შორის საერთაშორისო გამჭვირვალობის და საფარის მხრიდან ორგანიზებული. თქვენ მოისმინეთ მონაწილეების განცხადებები, მათ შორის, რომ უშუალოდ ბაია პატარაია ხელმძღვანელობდა სცენაზე გამომსვლელების დაშვება არ დაშვებას, განცხადებების გაფილტრვა არ გაფილტრვას, რა შინაარსის განცხადება უნდა ყოფილიყო და რა არა. ამას ხელმძღვანელობდა ევროკავშირის მიერ დაქირავებული ადამიანი ბაია პატარაია, რომელსაც ფულს უხდის, ფულს უხდიან ევროკავშირის ბიუჯეტიდან. შესაბამისად, ყველა განცხადება, რომელიც იქ გაკეთდა, უშუალოდ არის ამ ორგანიზატორების მხრიდან დაშვებული განცხადებები. შესაბამისად, როდესაც ჩვენ გვესმის ხელისუფლების დამხობის შესახებ მოწოდებები, გვესმის, რომ მეომრებმა უნდა დაამხონ ხელისუფლება და დასაჯონ ყველა, ვციტირებ მე განცხადებებს, რომელიც სცენიდან გაკეთდა ევროკავშირის მიერ ორგანიზებული დაფინანსებული ღონისძიებიდან, ეს არის, რა თქმა უნდა, კატასტროფა. ევროკავშირის საელჩომ დაუყოვნებლივ უნდა გააკეთოს განმარტება ამასთან დაკავშირებით, როგორ ხდება, რომ ევროკავშირის მოქალაქეების ფულით საქართველოში დამხობაზე, მებრძოლებზე და საყოველთაო დასჯაზე არის საუბარი. ამით ჩვენ უკვე ეს არ არის უბრალოდ ვთქვათ პოლიტიკური ბრალდებები თუ რაღაც პოლიტიკური შეფასებები, ეს არის უკვე ფაქტი, რომ ევროკავშირის დაფინანსებით. რუსთაველის გამზირზე ტარდება აქციები, სადაც მოწოდებები ისმის მებრძოლების გამოყენებით, ხელისუფლების დამხობით და ყველა დასჯით. ეს და ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს საერთო ჯამში, რომ ამგვარი ხელშეწყობები და დაფინანსებები ეწინააღმდეგება როგორც საქართველოს კონსტიტუციის კანონმდებლობას, ისე საერთაშორისო სამართალს. ანუ კიდევ ერთხელ, ევროკავშირის საელჩომ დაუყოვნებლივ უნდა გააკეთოს განმარტება, ემიჯნება თუ არა ის მოწოდებებს ხელისუფლების დამხობასთან დაკავშირებით, რომელსაც მისი ფავორიტი და მისგან დაფინანსებული ადამიანები აორგანიზებენ. და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, ეს აქცია იყო ორგანიზებული საერთაშორისო გამჭვირვალობა, საფარი და სხვა NGO-ების მხრიდან, რომელიც ფინანსდებიან ევროკავშირის მხრიდან. ამ აქციაზე, სცენაზე ვინ ასულიყო და ვინ არა, რა ეთქვა და რა არ ეთქვა, ამას აკონტროლებდა ბაია პატარაია, თავად მონაწილეებიც ადასტურებენ ამას. შესაბამისად, ევროკავშირის ფულით რუსთაველის გამზირზე გაისმა დამხობის მოწოდებები. დაუყოვნებლივ უნდა გააკეთოს განმარტება ევროკავშირის ელჩმა. ელენე ფუშტარიამ საშინელება შეწყვიტა, კვლავ ოპოზიციურმა პარტიამ არჩევნებში არ მიიღებს მონაწილეობას. ელენე ფუშტარიასთან დაკავშირებით როგორ მოვასწროთ? მისი და მისი პარტიის წევრებს მანდატს დღეს მოვუგებთ თუ არა და რას ნიშნავს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თუ გიორგი გაფარიას მანდატი აღარ ექნება, მას აღარ ექნება აღარც იმუნიტეტი და პროკურატურას შეიძლება რომ ნებისმიერ დროს მიმართოს სასამართლოს მის ყალიბობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ვიცით რომ ჩოჩანას საქმე 15 წლიან კურსს ეხება და ნუ ფაქტობრივად პატიმრობისთვის წირავთ თქვენი იმუნიტის ყოფილ კრიზის მენეჯერს და სუპერძალოვან მინისტრს, როდის გაუღებთ მათ მანდატებს, დღეს თუ კვლავ? იმუნიტეტი რაიმე ღვთიური აბჯარი არ არის, მისი მოხსნაც შეუძლია პარლამენტს, ჩვეულებრივ უმრავლესობით, ასე რომ აქაც პრობლემა არ იქნებოდა და არც ყოფილა არასდროს, თუ კი პარლამენტის წევრი ჩადის დანაშაულს და პროკურატურას აქვს შესაბამისი მტკიცებულებები და შუამდგომლობა, სხვა დროსაც მოგვიხსნია იმუნიტეტი, მათ შორის გიორგი გახარიას დაჟინებული მოთხოვნით მოუხსენით ნიკა მელიას იმუნიტეტი. ასე რომ იმუნიტეტი არავის არ იცავს, დამნაშავეებს იმუნიტეტი არ იცავს. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება მანდატებს, ეს მანდატები მათ თავად გაიუქმეს, რა თქმა უნდა, პარლამენტი ამ მხრივ მიიღებს გადაწყვეტილებას მანდატების შეჩერებასთან დაკავშირებით, როდესაც ხალხის მიერ არჩეული ადამიანები და მათ აქვთ, ჰქონდათ თავისი მხარდაჭერა 2024 წლის არჩევნებში, ღალატობს თავის ამომრჩეველს, შატალოზე არის ფაქტობრივად კი არა და რეალურად მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ისინი დაკარგავენ მანდატებს. და მესამე, რაც შეეხება მის დამალვას საგამოძიებო კომისიისგან და ასევე მოულოდნელ, ასე ვთქვათ, გასვლას ქვეყნიდან, რასაც ვხედავთ ჩვენ, რომ მისი თანაპარტიელებიც ვერ სცემენ პასუხს, როდის დაბრუნდება. პირველად გავიგე, რომ ადამიანი მიდიოდეს დაგეგმილ შეხვედრებზე და ცალი მხრის ბილეთი ქონდეს ნაყიდი და უკან დასაბრუნებელი ბილეთი არ ქონდეს ნაყიდი. ხო, ეს ხო აბსურდია, ხო? ამიტომ მის შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ თვალის დაპაჭუნებაში გაქრა ეს ადამიანი და რა ვიცი, ვნახოთ. ერთი რამე გამოჩნდა, რომ მის მიმდევრები როგორი სახებაც უნდათ, რომ ისე დაეხატათ მამაცი გამბედავი ადამიანისა, აღმოჩნდა ადამიანი, რომელიც ჩვეულებრივად იპარება, როდესაც ფიქრობს, რომ რაღაც შეიძლება გამოწვევები არსებობდეს. არ ვიცი რა არის ის შეეშინდა, ვერ გეტყვით, მაგრამ როგორც 2021 წელს შეეშინდა და გაიპარა ქართული ოცნებიდან, როგორც ჩანს, ეხლაც რაღაც ის შეეშინდა და გაიპარა საკუთარივე პარტიიდან, მაგრამ კიდევ ერთხელ არაფერი საშიში არ არის, საგამოძიებო კომისიაში ის იმყოფებოდა, ნახეთ, რომ ჩვეულებრივი სამუშაო გარემო იყო, არ ვიცი რა პრობლემა იყო, რომ კვლავ მისულიყო და ასე ვთქვათ, მიეცა შესაბამისი განმარტებები. რახან ასეთი შიში აქვს, დისტანციურ ჩართვაზეც დათანხმდა კომისია და მოვისმენთ ამას ხვალ არის თუ არ ვცდები, ხო მის გამო. ელენე ფუშტარიასთან დაკავშირებით გკითხოთ, მან შიმშილობა შეწყვიტა, კვლავ ოპოზიციურმა პარტიამ უარი თქვა თუ ქართველობის არჩევნებზე მონაწილეობა. ხო, რა ვიცი, დღეს ან ხვალ იქნება, დღის წესრიგში ჩავსვათ ეხლა, არ ვიცი, ამ სესიაზე იქნება. შიმშილობა შეწყვიტა, ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით, კვლავ ოპოზიციურმა პარტიამ თქვა, რომ არჩევნებში მონაწილეობას არ მივიღებთო, თუმცა არის ორი ოპოზიციური პარტია, რომლებიც მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას. რას ნიშნავს ელენე ფუშტარიას ულტიმატუმი? მან თავიდან შიმშილობა იმიტომ დაიწყო, რომ არჩევნებში არ მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ. აი ამ საკითხთან დაკავშირებით მაინც ერთობა არ არის. როგორ შეიძლება? მე არ მინდა რომ შემეშალოს რამდენი პარტია იღებდა მონაწილეობას ბოლო საპარლამენტო არჩევნებში. იქნებოდა ალბათ 30-მდე, არ ვიცი ხა ზუსტი რიცხვი არ მახსოვს და გუშინ თქვეს რომ 8 პარტია ვართო, ვინც არ მივიღებთ მონაწილეობასო. კარგია რომ კოალიცია კიდევ ერთხელ დაშალეს ეხლა რომ გაებევრებინათ რაღაცნაირად. ხან ერთად ახსენებენ კოალიციებად, შემდეგ და როცა რაოდენობა სჭირდებათ, დაშლიან ხოლმე და ცალ-ცალკე პარტიად ასახელებენ. რა ვიცი, 8 თუ არ მიიღებს, 20 მიიღებს. ასე რომ ეს საერთოდ არანაირი კავშირი ამას არ აქვს არჩევნებთან, მათი სურვილი და გადაწყვეტილებაა მიიღებენ თუ არა მონაწილეობას. ქართველი ხალხი ოქტომბერში გამოვა ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებში და ექნება შესაბამისი არჩევანი და ამ არჩევანს გააკეთებენ. რაც შეეხება რა გითხრათ, არ მგონია საერთოდ რამე შეეცვინა, მასაც არაფერი შეეტყო ფიზიკურად, რომ იშიმშილა, ქვეყანასაც არაფერი შეეტყო, რომ იშიმშილა და ოპოზიციასაც არაფერი შეეტყო, რომ იშიმშილა. სადაც იყვნენ სამი დღის წინ, იქ არიან დღესაც. ასე რომ ერთადერთი რაც შეიცვალა არის, რომ გვაქვს ახალი მსოფლიო რეკორდი შიმშილობის დღეების მიხედვით, ორი დღე იშიმშილა ადამიანმა ერთი და მეორე გვაქვს მეორე პარადოქსი, რომ ოპოზიციამ ოპოზიციას გამოუცხადა შიმშილობა. ამ ხრივ ალბათ მოვხვდებით რაღაცა მსოფლიო ჰედლაინებში. ატლანტიკურმა საბჭომ კეთილდღეობის 2025 წლის ინდექსი გამოაქვეყნა და 21 არაეთიკური არის შიმშილობის გამოცხადება და საკუთარი სიცოცხლის შანტაჟით, საკუთარი სიცოცხლის შანტაჟით სხვების იძულება არის არაეთიკური. ამის ახსნას ვცდილობდი მე გერმანიის ელჩისთვის, რომ არაეთიკური არის, როდესაც ადამიანი აშანტაჟებს სხვას საკუთარი სიცოცხლით და არაეთიკური არის, როდესაც ამ შანტაჟს შემდეგ სოლიდარობას უცხადებ. მაგრამ როგორც ვხედავ, ვერ გავაგებინეთ გერმანიის ელჩს. ბრიტანეთში, ხო, საგარეო საქმეთა სამინისტროში დაიბარეს სტუმრებული ქართველი, სადაც ერთი კითხვა არის და ბრიტანეთის საელჩოში იშლება რადიკალების და დესტრუქციის. გისმენთ, ყველას გისმენთ, გავიგიქეთ. ასეთ დროს მათი მხრიდან საქართველოს კრიტიკა როგორ? ხო, ნუ ცოტა არ იყოს და არ ვიცი, ისი ბრალია რომ ჩვენ ქართულად ვსაუბრობთ და ისინი ინგლისურად და რაღაც ერთმანეთს ვერ ვაგებინებთ, არა და ვხედავთ რომ ბრიტანეთის ელჩი ქართულს სწავლობს და წესით რაღაც უნდა ესმოდეს ჩვენიც, მაგრამ ჩვენ ერთს ვამბობთ და ისინი სხვა რაღაცას პასუხობენ. მე მათ შორის მეც ძალიან კონკრეტულ საკითხებზე ვსაუბრობდი, როდესაც ბრიტანეთის ელჩის ქცევაზე ვსაუბრობდი. მე ვსაუბრობდი იმაზე, რომ მან დაარღვია ვენის კონვენცია. იმით, რომ ჩაერია საპარლამენტო არჩევნებში აგიტაციის სახით ქართული ოცნების წინააღმდეგ. ბრალდება ნომერი 1. ამას უპასუხონ. თქვან რომ არ დაარღვია, ვინაიდან მისი განცხადება არ იყო ჩა-, აი თქვან მაგალითად ეს, ხომ? ამის ნაცვლად ამბობენ, რომ ეს სულ ბრალდებები, ასე შემდეგ, ხომ? ეხა ესე განათლებული ადამიანები ასე დიალოგს არ აწარმოებენ და ნუ ბრიტანეთის პოლიტიკური ელიტის მიმართ უფრო დიდი წარმოდგენა აქვს ქართულ ხალხს. ამიტომ პირველი, ბრიტანეთის ელჩმა დაარღვია ვენის კონვენცია, როდესაც არჩევნებამდე 10 დღით ადრე საარჩევნო აგიტაციას ეწეოდა საჯაროდ ინტერვიუს სახით ქართული ოცნების წინააღმდეგ. გვაინტერესებს პასუხი, დაარღვია თუ არა მათი გაგებით ვენის კონვენცია, ერთი და თუ დაარღვია, რას აპირებენ ამ ხრივ რომ მოიმოქმედონ. მეორე, ბრიტანეთის საელჩო ცდილობდა დაეფინანსებინა ექსტრემისტული განწყობების მქონე ადამიანები. ამაზე გვაინტერესებს პასუხი, სხვათა შორის რამდენადაც ვიცი, ამაზეც ჰქონდათ ამ შეხვედრაზე საუბარი, რომ ეს არ არის, ასე ვთქვათ, სრულბრალდება არის, თითქოს ექსტრემიზმის დაფინანსებას აპირებენ. ნუ არ ვიცი ხა, მე სხვა გამოსავალი არ მაქვს, უნდა განმარტება გავაკეთო ექსტრემიზმის და იმისთვის, რომ არ დაგვბრალდეს, რომ რაღაც ქართული გაგება გვაქვს ექსტრემიზმის, მოგიყვანთ ოქსფორდის ინგლისური ენის ლექსიკონიდან განმარტებას, რას ნიშნავს ექსტრემიზმი. ექსტრემიზმი ნიშნავს უკიდურესი პოლიტიკური ხედვების ქონას, უკიდურესი ზომების მხარდაჭერას. ეს არის ექსტრემიზმი ოქსფორდის ლექსიკონის განმარტებით და არა სულხან-საბას ლექსიკონი. შეგვიძლია ესეც მოვიყვანოთ. ახლა ვნახოთ ციტატები, გუშინდელი განცხადებები თამარ ჩოგოლეიშვილის. სწორი გზა არის რეჟიმის იზოლაცია და არაღიარება. ამიტომ ჩვენ უერთდებით არჩევნების ბოიკოტს. არის თუ არა ეს უკიდურესი პოლიტიკური ხედვები, არის თუ არა ეს უკიდურესი ზომების მხარდაჭერა, როდესაც ბოიკოტს და არაღიარებას იღებ პოლიტიკას. ანუ არის თუ არა ეს ექსტრემიზმი? დიახ, არის. მეორე, გია ჯაფარიძე, გუშინდელი განცხადება. ჩვენი ამოცანაა, რომ დავტოვოთ ისინი, იგულისხმება ხელისუფლება ალბათ, არალეგიტიმურობაში. არის თუ არა ეს უკიდურესი პოლიტიკური ხედვის ქონა და არის თუ არა ეს უკიდურესი ზომების მხარდაჭერა. რა თქმა უნდა, არის ეს. შესაბამისად, ესეც არის ექსტრემიზმი. ერთის და მეორეს, ჩერგოლეიშვილის და ჯაფარიძის დაფინანსებას აპირებდა ბრიტანეთის საელჩო. შესაბამისად, დასკვნა, რომ ბრიტანეთის საელჩო აპირებდა ექსტრემისტული შეხედულებების მქონე ადამიანების დაფინანსებას. წერტილი. გაგვცენ ამაზე პასუხი. არის თუ არა ჩვენი ლოგიკა სწორი, არის თუ არა ოქსფორდის ინგლისური ენის ლექსიკონი სწორი განმარტებებში, თუ შეცდა ლექსიკონი, ჩვენ შევცვლით და მაშინ არგუმენტი გვითხრან. ასე ხელის აქნევით საუბარი მუქარით მათ შორის, რომ რაღაც სხვა ზომები იქნება. ნუ ეხლა ვიტყოდი, რომ ეს ევროპულ ღირებულებებს არ შეესაბამება, მაგრამ ევროპული ღირებულებები რომ უკვე აღარ არის საერთო საზომი სტანდარტი სამწუხაროდ ზოგიერთისთვის ესეც სამწუხარო მოვლენა არის. ამიტომ ჩვენ გვაქვს ორი ფაქტი. პირველი, ბრიტანეთის ელჩმა დაარღვია ვენის კონვენცია და ერეოდა ჩაერია არჩევნებში აგიტაციის სახით. მეორე, ბრიტანეთის საელჩო არ დაარღვია სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმება, მათ შორის მისი პრეამბულის ნაწილიც კი დაარღვია, სადაც სუვერენიტეტის პატივისცემა არის დადასტურებული და აღიარებული და როდესაც ერევი არჩევნებში, ეს არის სუვერენიტეტის შებღალვა. და მესამე, ბრიტანეთის საელჩო ცდილობდა დაეფინანსებინა ადამიანები, რომლებიც არიან ექსტრემიზმის, რა გითხრათ, ფლაგმანები არიან ქართულ პოლიტიკაში, ხომ? თუ კი ვფიქრობ ჩვენ ექსტრემიზმზე, პირველი ვინც გვახსენდება ზუსტად ეს პერსონაჟები, რომელზეც მე გესაუბრეთ და აი ამაზე გვეუბნებოდა ბრიტანეთის საელჩო, გითხრათ, თამარ ჩერგოლეიშვილის განცხადება, ხომ? მასზე გვეუბნებოდა, რომ მისი ტაბულა ობიექტურ გაშუქებას ობიექტურად გააშუქებს არჩევნებს. გია ჯაფარიძის ციტატა მოგიყვანეთ ექსტრემისტული, ამაზე გვეუბნებოდა ბრიტანეთის საელჩო, რომ მისი NGO ობიექტურად დააკვირდება არჩევნებს. აი კიდე ერთხელ, აი ხო ძალიან კონკრეტულ რაღაცებზე ვსაუბრობ, ფაქტებზე. ფაქტებს ვუპასუხომ ფაქტებით და არა ბუნდოვანი შეფასებებით, რომელიც აბსოლუტურად მოწყვეტილი არის რეალობას. და ყველას მოუწოდებ, რომ უნდა შეწყდეს ბოლოს და ბოლოს ანტიქართული რიტორიკა. ბატონო შალვა, რა პოლიტიკა? დავბრუნდებით დემოკრატიის და თავისუფლების და ადამიანის უფლებების დაცვისა და პატივისცემას, ასე წერია მათ განცხადებაში. სხვა შემთხვევაში აი უყურეთ, აი მოდი ასე შეხვე, აი კი ბატონო. აპირებთ თუ არა დიპლომატის გადარებას ქვეყნიდან, იმიტომ რომ ვენის კონვენციის ხშირი ზემ შეიძლება მიგთითებდეს და ასევე თუ არ შეასრულებთ მოწოდებას, რომელიც არის ბრიტანეთიდან, ბრიტანეთი განიხილავს უყოფამელ გადადგას მოხდენილი ნაბიჯები. რას ელოდებით, ეს სავარაუდოდ არის ბოლო გაფრთხილება ქვეყნიდან. პირველი რაც შეეხება დიპლომატების ქცევას, ჩემი ამოცანა მათ შორის პარლამენტის არის ამისი ჩვენება და ამაზე საუბარი და განმარტებების მიცემა. სამწუხაროა, რომ ჩვენთან სამწუხაროდ ზოგიერთმა დიპლომატმა თუ ელჩმა ქვეყანაში მოქმედ თავისი საქციელით რამის სალანძღავ სიტყვად აქციონ ელჩობა. ლამის აქამდე მიიყვანონ, რომ ქართველი როდესაც ერსმის, რომ ვიღაცა ელჩი არის, უკვე შეიძლება რაღაც ნეგატიური რაღაც აზრები და ემოციები გაუჩნდეს. სამწუხაროდ აი ეს არის შედეგი ზუსტად ვენის კონვენციის დარღვევის და არავინ არ აპირებს არც რომელიმე დიპლომატის კრიტიკას, არავინ არ აპირებს არავის საუბარს. ყველა თავის, ასე ვთქვათ, ფარგლებში დარჩეს, რასაც ქვია საკუთარი ქვეყნის წარმომადგენლობა და ვენის კონვენციის პატივისცემა და მას ბევრი დიპლომატი არის საქართველოში და ბევრი ელჩი, რომელსაც ჩვენ რა უნდა ვისაუბროთ ეხლა, თუ კი არავინ არ ესხმის თავს ქართულ ხალხს, ჩვენ რა თქმა უნდა არანაირ რეაგირება არ გვაქვს. და მეორე, რაც შეეხება მოწოდებებს. რა თქმა უნდა, ჩვენ რა თქმა უნდა, რა საჭიროა ეს, როდესაც შეგვიძლია ჩვეულებრივად. ვამხილოთ ადამიანები რაღაც ქცევებში, ხომ? რა არის ამაში პრობლემური არაფერი არ არის. პრობლემა იმაშია, რომ ჩვენ რო ვაკრიტიკებთ, მერე ზოგიერთს წყინს, რომ როგორ თუ ელჩს აკრიტიკებს და ჩვენ ელჩს აკრიტიკებთ. ნუ შემოვლენ ახლა პოლიტიკურ დებატებში და არ მიიღებენ პოლიტიკურ პასუხებს, ხო, მარტივი საკითხია. ვინც არ იჭრება შიდა საკითხებში, რომელი ელჩის თუ დიპლომატიც არ ერევა შიდა საქმეებში, მას შიდა პოლიტიკური პასუხებიც არ გაეცემა. ვინც შემოდის და მოქმედებს როგორც, რა ვიცი მე, რომელიღაცა რადიკალი ოპოზიციონერი, რა თქმა უნდა ამაზე პასუხი გაქვს. რაც შეეხება მოწოდებებს, ან მუქარა არის ეს? მუქარა, ანუ არა. რას, ხო და რას, რატო? აი უყურე, კიდე ერთხელ, უყურეთ, ჩვენ ვსაუბრობთ იმას, მათ შორის ის ვამბობთ მოწოდებებს, ზუსტად ამას ვსაუბრობთ, ეს ამ მოწოდებებთან დაკავშირებით, ეს არის ცრუ ბრალდებები. როდესაც საუბარი არის თითქოს საქართველომ მაგალითად, ნუ არ ვიცი, ვსაუბრობ, ანუ ერთის მხრივ ხო ვსაუბრობთ ჩვენ, ვსაუბრობთ, მოკლედ, ვსაუბრობთ ფაქტებით. აგერ ფაქტი არის, რომ ბრიტანეთის საელჩო აპირებდა ექსტრემისტული ორგანიზაციების დაფინანსებას. ფაქტია. ამას წყალი არ გაუღია, ეს არის ფაქტი, რომ გია ჯაფარიძე, ჩერგოლეშვილი, ტაბულა და მსგავსი ორგანიზაციები აქვს ექსტრემისტული დღის წესრიგი. ოქსფორდის ლექსიკონის განმარტებაც კი მოგიდეთ. ეს არის ფაქტი. აი ამ ადამიანების დაფინანსებას აპირებდა ბრიტანეთის საელჩო. შესაბამისად, დასკვნა ბრიტანეთის საელჩო აპირებდა ექსტრემისტული დღის წესრიგის მქონე ორგანიზაციების დაფინანსებას. წერტილი. სად არის ამაზე პასუხი? სად არის ამაზე პასუხი? ნაცვლად ამისა, ვიღებთ თავდასხმას ქართულ ხალხზე და ვიღებთ რა ბრალდებებს, რომელსაც არანაირი საფუძველი არ აქვს. ეს საგარეო საქმეთა სამინისტროს გადასაწყვეტია. საგარეო საქმეთა, საგარეო, რა ვიცი, საგარეო საქმეთა სამინისტრო. მე მგონი საერთო ჯამში ჩვენ გამოცდილება გვაჩვენებს ერთ რამეს, რომ სიმართლე თავის გზას ყოველთვის პოულობს. შესაბამისად მხილება, სიმართლე, ჩვენი სიძლიერე არ არის ისა რა ქვია, ის სამხედრო სიძლიერე თუ ეკონომიკური სიძლიერე, რომელიც დიდ ბრიტანეთს თუ სხვა ქვეყანას შეიძლება ქონდეს. ჩვენი სიძლიერე არის ჩვენ სიმართლეში. აი როგორც 2022 წელს ომი რო დაიწყო, თავს რო დაგვესხა ყველა, ევროკავშირმაც რომ გაგვწირა, ყველამ რო გაგვწირა და ჩვენი სიმართლე საბოლოო ჯამში გავიტანეთ, ასე გაგვაქვს ჩვენი სიმართლე ყველა საკითხში. ეს არა ჩემი გასაწყვეტი. 2025 წლის ინდექსი გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც 21 საუკუნის საუკეთესო 60-ში მოხვდა საქართველო. ის წინ უსწრებს მეზობელ ქვეყნებს, მათ შორის ევროკავშირის კანდიდატობის წევრ ქვეყნებს და ჩვენ გვახსოვს თქვენი განცხადებები, როდესაც ამბობდით, რომ ატლანტიკური საბჭო არის კრიტიკული თქვენს მიმართ. ამის ფონზე მათი ეს კვლევა თქვენთვის რას ნიშნავს? ეს არის ზუსტად რომ სიმართლეს საბოლოო ჯამში ყველას იძულებული იქნება, რომ სიმართლეს გაუსწოროს თვალი. ჩვენ ვხედავთ, რომ დღეს დონორების, ზოგიერთი დონორის და მათი NGO-ების ამოცანა არის, რომ რიყეზე ისე გავიდეთ, რომ ქვა ვერ დავინახონ და გვითხრან, რომ აქ ქვიშაყრია და ქვები არ არის და რეალობა სხვა რამე არის და რეალობა, როდესაც შემოდის ობიექტური საზომები, კრიტერიუმები და არა აღქმები, რომლის დანერგვაც უნდა ზოგიერთ ელჩს საქართველოში, როდესაც შემოდის ობიექტური კრიტერიუმები და საზომები, სიმართლე ჩანს ყველაზე კარგად. გახსოვთ თქვენ თავდასხმები ბრიუსელის მხრიდან დღემდე მიმდინარეობს საქართველოს წინააღმდეგ, გახსოვთ კანდიდატის სტატუსი არ მოგვცეს და მისცეს მოლდოვას უკრაინას, სამ თვეში თვითონ ევროკომისიამ გამოაქვეყნა ანგარიში და თვითონვე იმ ანგარიშში ეწერა, რომ საქართველო იყო იმ კვლევიდან გამომდინარე, საქართველო იყო ლიდერი მოლდოვასა და უკრაინასთან შედარებით. ასე რომ ეს ჩვენ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ასეთი კვლევები აძლიერებს ჩვენ სიმართლეს, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ გვაჩვენებს მეორე სიმართლესაც, რომ არსებობს პოლიტიკური ინტერესი საქართველოს დესტაბილიზაციისა და ხალხი, ვინც ასეთ ბრალდებებს აყენებს, ცრუ ბრალდებებს, მათი ინტერესი არის მხოლოდ დესტაბილიზაცია. განცხადება შეგაფასებინოთ, იგივე შინაარსის წერილია ზაზა შათელაშვილის წერილზე მინდა გკითხოთ. რადგან ამბობს, რომ აი რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ დაუმსახურებელ ზეწოლაზეა საუბარი საქართველოს მისამართით და ასევე ელჩების დამოკიდებულებაზე და ასე შემდეგ ვრცელი წერილია, თუ გაიცანით და რომ შექმნას. დავამატებ, თუ შეიძლება ის, რომ deep state-ი ცდილობდა რომ საქართველოს შეერწყინოს საცისურები, სანამ უკრაინის ომი დაიწყებოდა და დიპლომატების არაბულებზე გაფრთხილებაც ამაზე მეტყველებს, ზოგადად მათ ხო, მე გაცნობილი წერილს არ ვარ, თუმცა საკითხს რაც შეეხება, ამაზე მეც არაერთხელ მისაუბრია. რომ სამწუხაროდ სიძულვილის გარემოს დათესვა მიმდინარეობს უცხოური ფულით. მათ შორის გუშინ წინდელი აქცია, რომელიც ევროკავშირის დაფინანსებული ორგანიზაციების მიერ იყო მოწყობილი და რომელსაც არ ემიჯნება ევროკავშირის საელჩო, ანუ იზიარებს როგორც ჩანს მაშინ ამ პათოსს ამ აქციისა. აქციაზე იყო მოწოდება დამხობის, ძალადობის, მეომრების და ასე შემდეგ. სიძულვილის გარემო ასევე ითესება იმით, რომ არის სიძულვილის ენა. შეგახსენებთ, რომ ახლახან რამდენიმე ევროკავშირის მიერ დაფინანსებული რამდენიმე ადამიანი დაჯარიმდა იმის გამო, რომ შეურაცხყოფას აყენებდა სხვადასხვა პოლიტიკურ თანამდებობის პირებს, ლანძღავდა ჩვეულებრივად საჯარო სივრცეში. ამას არ ემიჯნება ევროკავშირის საელჩო, ანუ იწონებს ამ სიძულვილის გარემოს. ასე რომ შეგახსენებთ, რომ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ადამიანები პიროტექნიკას ესროდნენ პარლამენტს, ნახევარ მილიონ ლარამდე ზიანი მიაყენეს და ლამის გადაწვეს და დაწვეს, პრინციპში ცეცხლი წაუკიდეს პარლამენტს, იცით რომ რამდენიმე ოთახი დაიწვა კიდევაც და ამას აკეთებდნენ ევროკავშირისგან დაფინანსებული ადამიანები, ამას არ გაემიჯნა ევროკავშირი, ანუ ის იწონებს ასეთ ქცევას და მას პირიქით სამართლიან პროტესტს უწოდებს. ამიტომ სიძულვილის გარემო დღეს ითესება საქართველოში გარედან. აი ეს არის კატასტროფა, რომ ევროკავშირის ფულით საქართველოში უნდათ სიძულვილის დათესვა და ამაზე ხმას არ იღებს ევროკავშირის ელჩი, რომელსაც კიდევ ერთხელ მივმართავ გუშინ წინ რომ მისი დაფინანსებული ადამიანების ორგანიზებით გაისმა ხელისუფლების დამხობის მოწოდება. ემიჯნება თუ არა ის ამ განცხადებას, აპირებს თუ არა შეუწყვიტოს დაფინანსება ბაია პატარაიას თუ ეკა გიგაურის ორგანიზაციებს, რომლებიც ხელისუფლების დამხობის გეგმებს სახავენ რუსთაველის გამზირზე საჯარო განცხადებაში. კომისიაზე განმახატებულობის გამო გახსნილი პატიმრობა მიასაჯა და 2 წლით საჯარო სამსახურის დაკავების მიღება. პოლიტიკურ დევნად ფასდება ოპოზიციის მხრიდან. როგორია თქვენი პოზიცია? ანუ ამ ადამიანებმა თავი დაიჭირეს. თავისი ფეხით შევიდნენ პენიტენციურ დაწესებულებაში, თავისივე წინასწარი ნებით. მათ თქვეს, რომ იციან, რომ კანონი, იციან, რომ გამოძახებული არიან კომისიაში, დაბარებული არიან კომისიაში, იციან, რომ დაბარებაზე უარის თქმა თუ არ გამოცხადება არის სისხლის სამართლის დანაშაული, იციან, რომ ამისთვის სასჯელი არის ერთ წლამდე თავისუფლების აღკვეთა, მაგრამ იმდენად არ უნდათ, რომ ასე ვთქვათ, ამ, რა ქვია, აღიარება დემოკრატიული ინსტიტუტებისა, რომ მზად არიან წავიდნენ თავისუფლების აღკვეთაზეც. ნუ გადადგეს ნაბიჯი და შესაბამისი ლოგიკური შედეგი დადგა თავისივე გადაწყვეტილებით. ასე რომ აქ ეხა რაიმე საუბარი იმაზე, რომ რაღაცა ხა განზრახვები ქონდა ხელისუფლებას მათ მიმართ, არის ზედმეტი. ვინც მივიდა კომისიაში, მათ შორის გიორგი გახარიას შეგვიძლია ვახსენოთ კიდე ერთხელ, ნახეთ, რომ ჩვეულებრივ სამუშაო გარემოში იყო იქ საუბარი. მაგრამ სამწუხარო რა არის, იცი, მათ შორის ბრიტანეთის განცხადებაშიც ხო თუ არ ვცდები, აი ამ თავისუფლების აღკვეთასთან დაკავშირებით ამ საქმეებზე, ან სხვების განცხადება. ნუ რა გითხრათ, ეს არის საგანგაშო. ამითაც ის ადამიანები, რომლებიც რაღაც უკმაყოფილებას გამოხატავენ, რეალურად ამბობენ, რომ დიახ, არ უნდა აღიაროთ დემოკრატიული ინსტიტუტები, დიახ, საქართველოს კონსტიტუცია არის ფარატინა ქაღალდი, გვითხრა დღეს სხვადასხვა უცხოელმა, რომელიც ამბობს, რომ კონსტიტუციური დანაწესი, რომ ვალდებული არის გამოცხადდეს კომისიაში, პირდაპირ კონსტიტუციაში გაწერილი, კონსტიტუციის დარღვევა თურმე ჩვეულებრივი მომენტი ყოფილა. რა თქმა უნდა, ეხლა ფრანგს და გერმანიას საქართველოს კონსტიტუცია რო არ აინტერესებს, აი ამითაც მტკიცდება. არ აინტერესებს ჩვენი ქვეყანა, კონსტიტუცია, სუვერენიტეტი. თავის მთავარია, რომ ვიღაცის მეგობარი არის ხაზარაძე თუ რა ვიცი მე, ვიღაც სხვაა და მოვისმინეთ ეს, რომ მეგობრები წყდება. გვარამიას, ხაზარაძეს, ვაშაძეს ისე მიბარებთ, რაც არა, მათ არ დაუსახელო. ხო, და შესაძლოა რომ ახალი რამდენჯერ შეიძლება რომ ერთსა და იმავე თემაზე წავუყენოთ. აქვთ, ჰქონდათ. არა, უყურეთ, საგამოძიებო პარლამენტის საგამოძიებო კომისიას ჰქონდა კითხვები მათთან, ვერ მიიღეს ეს კითხვები, ამიტომ კიდევ ერთხელ დაიბარეს, მიეცათ შესაძლებლობა, რომ ახლა მაინც, ასე ვთქვათ, ეღიარებინათ დემოკრატია და საქართველოს კონსტიტუცია, მათ აირჩიეს კიდევ ერთხელ, რომ საქართველოს კონსტიტუცია თქვენს, რომ საქართველოს კონსტიტუცია არის ფარატინა ქაღალდი, მათთვის მნიშვნელოვანი არის რომელიღაცა ელჩის სიტყვები. არ ვიცი ხა რა. რაც შეეხება ამას, ანუ უყურეთ, კომისია არა რატო? უყურეთ, გამოიძახა, არ მოვიდა, გადააგზავნა კომისიამ პროკურატურაში, რა რეაგირება ექნება პროკურატურას, ეს მათი გადასაწყვეტი. არ ვიცი, გაზრდა იქნება თუ არ იქნება, ეს არ არის პარლამენტის საქმე. პარლამენტის საქმე არის მოიწვიოს ყველა, ვინც საჭირო არის საკითხის გასარკვევად, პარლამენტის საგაბზრდო კომისია ამას აკეთებს. არ ვიცი, ანუ თქვენ ამბობთ, რომ ადამიანი ერთხელ ვიღაცას მოკლავს, მეორეჯერ თუ მოკლავს, აღარ შევედავთ არაფერში თუ რა უკლავთ? სადაც საუბარი არის კეთილდღეობის გაუმჯობესებაზე და საქართველო მნიშვნელოვნად არის დაწინაურებული. რა მოიტანა ატლანტიკური საბჭოს რეიტინგში გაუმჯობესებული შედეგები საქართველოსთან მიმართებაში? იმან საერთო ჯამში საქართველოში ყველა პროცესი გამჭვირვალე და ღია ჩანს, რაც მიდის და რაც კარგია სხვათა შორის, მათ შორის საკანონმდებლო საქმიანობა იქნება თუ სხვა, ყველა ის გადაწყვეტილება, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, არის გამჭვირვალე, ყველა ამ გადაწყვეტილებას საჯაროდ განვმარტავთ და საქართველოს მოსახლეობა ამ გადაწყვეტილებებს უჭერს ხარს. პირველი რომ ხარი დაუჭერა 26 ოქტომბერს ყველა გადაწყვეტილებას და მას შემდეგაც ხედავთ რეაქციებით, რომ საზოგადოება ხარს უჭერს ხელისუფლების გადაწყვეტილებებს და ეს არის საბოლოო ჯამში ის, რასაც ქვია სიმართლის დადასტურება. კიდევ ერთხელ, როდესაც საკითხი არის არა ვიღაცის გემოვნებით შეფასებული და აღქმებით და ემოციებით, არამედ შეფასებული არის ობიექტური კრიტერიუმებით, ეს ობიექტური კრიტერიუმი ძალიან მარტივად აჩვენებს სად არის სიმართლე. ბატონო შალვა, თუ შეიძლება ორ კითხვას დაგისვათ. ორი კითხვა მაქვს. პირველი, აზერბაიჯანში სპუტნიკის, მოკლედ აზერბაიჯანმა გამოავლინა რუსი აგენტები შევიდნენ აი ამ სპუტნიკის ოფისში და დააკავეს რუსი აგენტები. მე მაინტერესებს, აი 12 წელია ხო, რაც ხელისუფლებაში ხართ, ერთი რუსი აგენტი როგორ ვერ თუ 13, უკვე სადალავი მერია. ერთი რუსი აგენტი როგორ ვერ გამოავლინა ქართულმა ოცნებამ? რა იცით რა ქვეყანაში რუსეთის ჩვენ ერთი წამი გიპასუხებთ, გავიქ. ჩვენ სულ ახლახან გვქონდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის ანგარიში, წლიური ანგარიში. მათ შორის შარშანაც ჰქონდა და დღეს რადიკალური ოპოზიცია ვინც არის, ზოგიერთი იმყოფებოდა შემდეგ დახურულ ნაწილზე ამ ანგარიშის. და ამ ანგარიშის დახურულ ნაწილზე ამაზეც არის ხოლმე საუბარი. და ვინ გითხრათ თქვენ, რომ უცხო ქვეყნების ჯაშუშური საქმიანობაზე ასე ვთქვათ, რეაგირება არ არის. ყველაფერი საჯარო კი არ არის, კი არ ხდება ყველაფერი საჯარო, რასაც აკეთებს უსაფრთხოების სამსახური. პირიქით, როდესაც უჭერს უსაფრთხოების სამსახურს საჯარო მოქმედება, ამ დროს არის უფრო მეტად საკითხი თუ რატო ხდება რაღაცები საჯარო, მაგრამ თავად ის ერთი რომ ზუსტად დახურულ რეჟიმში საუბრის დროს არის ხოლმე ამაზე ანგარიში და ეს არ ეხება მხოლოდ ერთ ქვეყანას, სხვადასხვა ქვეყანას, რამდენიმე ქვეყნის მავნე, ასე ვთქვათ, საქმიანობებისთან დაკავშირებით არის რეაგირებები და მთავარი საზომი არის შედეგები. შედეგი არის ის უსაფრთხო გარემო, რომელიც ქვეყანაში არის ამის დასტური, რომ შესაბამისად მოქმედებენ ჩვენი უწყებები და შედეგი არის ის, რომ მიუხედავად მრავალი მცდელობისა, დესტაბილიზაციის, რევოლუციების თუ რა ვიცი მე გადატრიალების თუ ასე შემდეგ, ყველაფერმა ფუჭად ჩაიარა, სწორედ იმიტომ, რომ ხო, არ ვიცი, თქვენ ამბობთ. ხო და ნახეთ, გადატრიალებებს ამ ქვეყანაში ხო დასავლეთის აგენტები ახდენენ თქვენი თქმით და მე მაინტერესებს, აი რუსეთის აგენტები სად გამოვლინდა, ან როგორ მოხდა მათი განეიტრალება, ან ასე შემდეგ, აგერ აზერბაიჯანმა პირდაპირ თქვა, რომ რუსეთის აგენტები არიან. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანგარიში არის საჯარო, ის რაც შეიძლება საჯარო თითქოს, არის საჯაროდ ანგარიში. ის რაც არ შეიძლება საჯაროდ ითქვას, მათ შორის არც ბრიფინგზე ითქმის საჯაროდ. არა, შეიძლება. არ აქვს განსაზღვრული რა პროცედურით, აი რა ფორმატში უნდა მიეცეთ ჟურნალისტებს მედიას გადაღების ნებართვა, ანუ უარი მაინც რა ფორმატში უნდა უთხრან მედიას. თქვენ მიერ მიღებული კანონის ფარგლებში მოქმედებს ხო იუსტიციის საბჭო და აი ვინ უნდა განსაზღვროს და როგორ არის განსაზღვრული ეს პროცედურა? ერთ შეგეკითხებით. რაც მოძრაობამ გადაწყვიტა აი ესე თავის დროზე და დახურა სხდომები, გირგვლიანის პროცესები იყო დახურული. ახლა ქართული ოცნება იგივეს გაკეთებას აპირებს, თქვენ ამაყობდით სხვათა შორის სასამართლოების გახსნით და ახლა აპირებთ იმას რაში. პირველი, ყველა სასამართლო სხდომა არის საჯარო. მეორე, ყველა სასამართლო სხდომაზე არის თავისუფალი დასწრება, მათ შორის ჟურნალისტებისთვის დასწრება. ასე რომ სასამართლო სხდომისთვის თვალის მიდევნება ჟურნალისტებისთვის არის სრულად შესაძლებელი. თქვენ თუ ფიქრობთ, რომ იმდენად დაბალია თქვენს მიმართ ნდობა საზოგადოებაში, მიქიდნენ რომ გამოხვალ და სიტყვით მოყვებით რაღაცას, ამას არ ენდობა ადამიანი და მაინც და მაინც კამერით უნდა ჩაწეროთ რაღაცეები. ეს ყოფილა თქვენი პრობლემა, თორე თუ კი ჟურნალისტი იქ ხართ და აღწერთ რაღაც გარემოებას, კეთილსინდისიერ ჟურნალისტს მაყურებელი დაუჯერებს და საკმარისი არის იმისთვის, რომ მაყურებელმა შესაბამისი ინფორმაცია ამ მხრივ მიიღოს. ამიტომ ჟურნალისტები თავისუფლად შედიან, მე როგორც ვიცი, დღესაც ალბათ იქნებოდნენ იქ სხდომაზე. დიახ, ხო, მაგრამ იქ თავი თვითონ აკვირდებიან და იქ ხო ამბავს ხო გამოიტანენ როც. იმ ამბავის მიმართ დობა თქვენი აზრით, თქვენს მიმართ დობა არ არსებობს, ესე იგი ეს არის პრობლემა. სასამართლო პროცესი არ არის დანაშაულის ადგილი, რომ მტკიცებულებები აგროვოთ. რაც შეეხება, ამიტომ და ეს არის სტანდარტი, რომელიც ევროკავშირის თითქმის ყველა ქვეყანაში ასე მოქმედებს, რომ ასე მოქმედებს ყველა ქვეყანაში. ასე რომ თქვენ თუ პრობლემა გაქვთ ევროპულ სტანდარტთან, ეს არ ვთქვი. ეს ერთი, მეორე, რაც შეეხება დაშვებას კამერებისა, როგორც კანონში წერია, იუსტიციის საბჭო იღებს ამას გადაწყვეტილებას, უნდა მიმართოთ იუსტიციის საბჭო, ის ან დაუშვებს, ან არა. მიმართეთ. რა პროცედურა უნდა დაწერეთ წერილი და მიმართეთ, რომ რა ვიცი მე 7 ივლისს იმართება რაღაც პროცესი, გვინდა დავესწროთ და ნახეთ. მიმართეთ იუსტიციის საბჭოს. რა გადაშალვა? გირგვლიანის საქმე იყო დახურული. ახლა თქვენ ამ პოლიტპატიმრების ახალგაზრდა ადამიანების სასამართლოები არ გინდათ რომ ხალხმა ნახოს, იმიტომ რომ ყველა კიდევ ერთხელ სხდომები არის საჯარო, მათ შორის ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანსაც შეუძლია დაესწროს, მედიასაც შეუძლია დაესწროს, ყველაფერი არის საჯარო სხდომები, რაც შეეხება გადაღების აკრძალვას, ეს ჩვენ უყურებთ და ვრეაგირებთ მათ შორის პრაქტიკაზე, სამართლიანი სასამართლოს უზრუნველყოფის მიზნით მნიშვნელოვანი არის, რომ ისტერიული გარემოს გარეშე ქონდეს შესაძლებლობა სასამართლოს, რომ იმსჯელოს ძალიან სერიოზულ საკითხებს. კიდევ ერთხელ, სასამართლოში სხვადასხვა მიმართულებით წყდება ხანდახან ადამიანების თავისუფლების ბედი, მათ შორის თუ ქონებრივი საკითხების ბედი. ამ გადაწყვეტილების მისაღებად სასამართლოს უნდა ქონდეს სამუშაო გარემო, სადაც სასამართლო, ბრალმდებელი და ადვოკატი საქმიან გარემოში განიხილავენ საკითხს. ჩვენ რაც ვაკვირდებოდით ბოლო პერიოდი, ეს არის ისტერიული გარემოს დათესვა. მიტინგებზე სასამართლო გადაწყვეტილებები ვერ მიიღება. მცდელობა კი არ იყო და ფაქტი იყო ეს, რომ ექსტრემისტული მედია, პარტიული მედია სასამართლო დარბაზში აწყობდა მიტინგს, ერთის მხრივ თავად, მეორე მხრივ კამერების და პირდაპირ, ასე ვთქვათ, ლაივ ჩართვები ახალისებდა მათ შორის დამსწრეთა მიტინგურ საქციელს და მიტინგზე სასამართლოები არ იმართება. ამას მიტინგზე არის ლინჩის წესით გასამართლება. ამიტომ ჩვენ თუ გვინდა სამართლიანი სასამართლო, ამიტომ მნიშვნელოვანია ის, რომ შენაჩურდეს სამუშაო გარემო და ვხედავთ ჩვენ, რომ ამ მხრივ პარლამენტმა შესაბამისი გადაწყვეტილებები მიიღო. მადლობა.